Ну, ასაკი უპირველეს ყოვლისა, ასაკის დაბერებას უძახიან, მას და ასაკი ძირითადად არის ადამიანის ორგანიზმის ფუნქციური ფუნქციების აქტიურობის, მისი მენტალური და ფიზიკური შესაძლებლობების თანთანობით კლება. Ну, ასაკი ასაკობრივი ადამიანების რაოდენობა თანდათანობით მატულობს, ეს უკვე ცნობილი არის. Ესე თვლიან, რომ 65000 წლის ზევით ადამიანების რაოდენობა 2030 წლისთვის იქნება დაახლოებით 20-25%, საკმაოდ დიდი. Რა იცვლება ასაკის დროს? ასაკის დროს რასაკვირველია, ყველაზე თვალში საცემი გახლავთ ის, რომ ასაკოვანი ადამიანების განწყობა ინფექციური დაავადებების მიმართ უფრო არის, ანუ ასაკიანი ადამიანები უფრო ხშირად დაავადებიან ინფექციური დაავადებებით. ასაკოვანი ადამიანები უფრო ხშირად დაავადებიან სიმსივნური დაავადებებით და რაც ყველაზე მთავარი და ხშირი არის, ეს არის იმუნოპათოლოგიური მდგომარეობებით, აუტოიმუნური დაავადებებით, ისეთები როგორიც არის, ვთქვათ, კრონის დაავადება, გაფანტული სკლეროზი, დიაბეტი, თუნდაც იგივე ასთმაც მოიაზრება ამ თვალსაზრისით. აი ესეთი, ასე ვთქვათ, მდგომარეობა. ასაკოვან ადამიანებს უნელდებათ შეხორცების, ასე ვთქვათ, პროცესი და რასაკვირველია, ასაკოვან ადამიანებში ასევე კლებულობს იმუნური სისტემის აქტიურობა. ანუ იმუნური სისტემაზე მოქმედებს ასაკი, ის მოქმედებს როგორც ნატიურ იმუნურ სისტემაზე, ასევე ადაპტაციურზე. უბრალოდ გასაგებად რომ ვთქვათ, ნატიური იმუნური სისტემა არის დაცვის მექანიზმი, რომელიც ჩამოყალიბდა მრავალი ასეული და მილიონობით წლის განმავლობაში. ამ სისტემას არ ახასიათებს მახსოვრობის უნარი, ეს სისტემა არის უნივერსალური და ყველაფერზე არის მორგებული, ნუ მეტნაკლებად ყველაფერზე. ხოლო ადაპტაციური იმუნიტეტი არის შეძენილი იმუნიტეტი, მას მისი მთავარი თვისება გახლავთ, რომ ის იმახსოვრებს კონკრეტულ ალერგენებს და ის წყვეტს, მოახდინოს რეაგირება ამ კონკრეტულ ანტიგენზე თუ არ მოახდინოს და როგორც წესი ნორმალური იმუნური სისტემის ფუნქციონირების დროს იმუნური სისტემა იჩენს ტოლერანტობას ისეთი ანტიგენების მიმართ, რომელიც ადამიანის ცხოველმოქმედებისთვის არის აუცილებელი, ხოლო აგრესიული და პათოლოგიურ აგენტებს და ანტიგენებს ის ებრძვის და იცილებს.